Cerului de Dar, Așepra, Cerului de Casul Cuiras, Caiește, Cerului de Așepris, Tronul de Tare. Casul Cuiras, Cerului de Cerului de Dar, Leopte, Pausazis, Pozdăriți, Dar, Avasul de Saia, Tolosla, Spidol, Bisezis. Ogestelneba tron ჩვენს სამეზობლოში ჩვენს მოძმე ქვეყნებში ჩვენ მოძმე ხალხებს შორის არსებობს პრობლემა და საომარი მოქმედებები მიმდინარეობს. გასულწირას ჩვენ ვილოცებთ მშვიდობისთვის რომ მალევე დასრულდეს სისხლის ღრა უმდრო გამბილებს შოკის მომხრელია ის კადრები, ფოტოები, რასაც ჩვენ ხედავთ. იღუპება მრავალი ახალგაზრდა, 18-20 წლის ახალგაზრდები. ჩვენ ვიმოცებთ, რომ უფალმა დაამყაროს ყველაზე მშვიდობა ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს სამეზობლოში. ვიმოცებთ ხალხთა შორის სულიერი ჰარმონიისთვის, ბმობისთვის და მშვიდობისთვის. იმავე დღეს ჩვენი საერთო მოწადინებით მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ყოველ შაბათ დღეს შევიმრიგოთ და აღავლინოთ მშობლებთან მშვიდობისთვის, მანამდე სანამ არ დასრულდება ეს კონფლიქტი და სისხლის ღრა. ეზიდულ ლოცვაში ნათქვამია: უფალო, შენ ხარ ის შეძლე მოწყალებს ალუდელი, შეეძლე ყველას 72 ერს გადაფედე მოწყალების კვალით, დაეხმარე გაჭირვებულებს, ყველ ჩავარდნილებს, ავადმყოფებს და ყველას, ვისაც უჭირთ ჩვენს, ჩვენს მარშრუტს. კიდევ ერთხელ შევეძლები მაღალ ღმერთს, ხოდეს რომ მშვიდობა დამყარდეს ჩვენს მეზობელ ხალხთა შორის. ამინ. საკითხავის სახარი. მათეს სახარი. თავი მე. Თქვენ სმენიათ, რომ თქმულად შეიყვარე მოყასი შენი და შეიძულე მტერი შენი. მე კი გეუბნებით, გიყვარდეთ თქვენი მტრები, დალოცეთ თქვენი მაწყებლები. სიკეთე უყვარით თქვენს მოძულებს და ილოცეთ მათთვის, ვინც თქვენ დამწუხრდებით და კვდებით. რათა იყოთ თქვენი ზეციური მამის ძენი, ვისაც თავისი მზე ამოყავს ბოროტთა და კეთილთა თავზე და წვიმას უგზავნის მართლებსა და უსამართლებს. ვინაიდან თუ თქვენ თქვენი მოყვარეები გეყვარებით, რა იქნება თქვენი საზღაური? განამებაჟეებიც ასე არ იქცევიან. თუ მხოლოდ თქვენ ძმებს მოიკითხავთ, განსაკუთრებულს რას გააკეთებთ? განაწარმართებიც ასე არ იქცევიან. მაშინ ყავით სრულყოფილი, ისევე როგორც თქვენი ზეციერი მამა სრულყოფილი. ამინ. Barucu narek zez atovnerin, eva o
համոզեցեք նրանց համար, ովքեր չարչարում ու հալածում են ձեզ։ Այդպիսով դուք ձեր երկնավոր հոր որդիները կդառնաք, որովհետև նա իր արեգակը ծակեցնում է թե չարերի և թե բարիների վրա, և անձրև է տեղացնում թե արդարներին և թե մեղավորների վրա։ Եթե ձեզ սիրողներին սիրեք, մի այդ մաստծուց ինչ վարձատրություն կարող եք սպասել։ Չէ՞ որ մաքսավորներն էլ նույնն են անում։ Նմանապես, եթե միայն ձեր ազգակիցներին հետ բարեկամություն անեք, հեթանոսներից ավելի ինչ բան առանց կլինեք։ Չէ՞ որ նրանք էլ նույնն են անում։ Հար կատարյալ եղեք դու, ինչպես ձեզ երկնավոր Հայրն է կատարյալ։ Ամեն, ամեն, ամեն։ Filozofii dobisatui som hrețat de adevărăția șori. Islozofii omului măsării omului Hristosii aici. Togoți Hristie de bisatui asemusului dobisatui.
մեր որի դինս է սուրբ երեսցի անունքո երեսցի արքայությունքո երեսցի կամքքո որպես եր դինս եմ երկրից սհաց մեր հանապազորդում մեզ այսօր եւ թողս մեզ պարտիս մեր որպես եմ մենք թողում ենք մերոնց պարտապարը եւ մի տանիս մեզի փորձությանը այլ փրկյան մեզի չարե Zikoy arkayutyun yev zorutyun yev par avidyan amen. Ama o chuno donde ni khatsan tashin ni dai o safen shen novi des super vashen i vos mere vashen vitatsa tsatashin Եգեր ցանկանաս սասերա ուրիշ վերածովի սամովեջեն դես դամոգիտերի չեն հանանալի դիշեն դիտածա չեն միուտեր հասապետ համաչեն դայն շեն մանչեն սասպեչի արամը քրիստե չեն գորոգի սակա ադգաշենի ասուպեվա ձանիտա դիտեվա սավունե ցանկիվա Israel, Iran,
Ახალ ზელანდიაში, ავსტრალიაში, რუმინეთში, შვეიცარიაში. Am ჩვენს ლოცვას დღეს ვეკითხებიან საერო და სასულიერო პირები, ანგლიკანური, ეპისკოპალური, ძველანგლიკანური, ბაპტისტური, შვეიცარიის რეფორმირებული, ლუთერული, პროტესტანტური, ევანგელიკალური, სომხური სამოციქულო, ეზიდური, ებრაული, სუნიტური, შიიტური, თემების წარმომადგენლები, სასულიერო პირები და საერო. Ჩვენ მივიღეთ წერილი ჩვენი მეგობრებისგან, რომლებიც დღეს ჩვენთან ერთად მოსულობენ ერთი ღმერთის სახლში, ბერლინში. წერილში ნათქვამია, რომელსაც ამ ეკლესიის წინამძღოლი გრეგორ ჰოხბერგი აწერს: ჩვენ მადლობას გიხდით თქვენი გაბედულობისათვის, რომ ერთად მოსულობთ მშვიდობისათვის. ქრისტე გვასწავლის: ნეტარ არიან მშვიდობის ყოფები, რადგან ღვთისშვილებად უწოდებიან ისინი. ჩვენ ასევე მოგვესალმება ატლანტის ბაპტისტური ეკლესიის წინამძღვარი კოლინ ჰოლსი, რომელიც მოგვართავს და გვეუბნება: მე მინდა იცოდეთ, რომ ულები დამძიმებული გვაქვს იმ სისხლისთვის გამო, რომელსაც ადგილი აქვს სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის. მიამწერეს წერტ მარტინ ლუთერ კინგის მშობლიური ქალაქიდან, რომელშიც ყოველთვის გვასწავლიდა, რომ მშვიდობის გზა არც იოლია და არც მარტინი, სამაგიეროდ ის არის ყოველთვის სწორი გზა. ჩვენ გულყურადღებით ლოცულობთ კონფლიქტის მშვიდობიანი მომგარებისათვის. ჩვენი ეკლესიის დიდი მეგობარი ნენსი პეტი ამერიკის შეერთებული შტატებიდან წერს: თქვენი ლოცვა არის შვედიერი და გულითადი გამოხატულება მშვიდობის ყოფილობისა და სიმართლიანობის სიყვარულისა. ნეტა შემეძლოს თქვენთან ერთად ვიყო და ვესწრებოდეთ თქვენს ლოცვას. ჩვენი ერაყელი შიიტის საუმი მათერ სულტანი წერს: მერთმა დაგლოცოთ ამ შესანიშნავი საქმისთვის. თქვენ შვიდობას სთესავთ ღვთის მსახურებს შორის. წერილების კითხვა ძალიან შორს საგრძნობლად მეგობრებო, მაგრამ მე მინდა ახლა ვისარგებლოთ შემთხვევით და მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც ჩვენ გვიერთდებიან დედამიწის სხვადასხვა კუთხიდან. This is for me, dear brothers and sisters, from around the globe to welcome you and thank you from the bottom of my heart for joining us virtually in this peace vigil. We are delighted to hear that you are praying in Germany, Great Britain, United States of America, Canada, Israel, Italy, Iran, New Zealand, Australia, Romania, Switzerland. We are delighted to see the wide representation of clergy from Anglican, Episcopal, Old Anglican, Baptist, Swiss Reform, Lutheran, Protestant, Evangelical, Armenian Apostolic, Yazidi, Jewish, Sunni, Shia communities, both clergy and laity, joining us in prayer. We would like to light together a candle of hope. As clergy, representing here Shia Muslim, Yazidi, Armenian, Georgian communities, so that we light the candle of hope as a symbol of possibility that darkness can be enlightened by hope, even in this darkest hour for our region, when blood is shed between brothers on Armenian and Azerbaijanian side. And we are immensely grateful for our brothers and sisters for joining us in prayer, in solidarity, in hope that war will not be an answer to the resolution of the conflict, and it will soon be all over, and there will be a process of reconciliation of peace between representatives of these
long-suffering people of Azerbaijan and Armenia. Nemi drafal zikmas megubrego, shevka wasn't chanced mebs, she durikit zinpemistinam zolz sheik lichters, ez durikitemistinam zinam zolz Mahdiar Dimitris, somkuri iglesis pastors Karen Hachaturians, Christian Kisavos, Tengis Kodolashos, Beube Usudan Kutsimtes, Proviecta Tawadot, Ibedis Santeli, Romelit Zikneva Chantis in Sikasturi, Rom Shvidova Gaimarjobs, Sikwarui Gaimarjobs. Thank you.
როგორ იმ ადამიანებს, რომელთაც დაკარგეს ყველაზე ძვირფასი, რაც მას შეიძლება გააჩნდა ცხოვრებაში. სიცოცხლე. ორივე მხარიდან. იგები, პატარები, ყველა, ვინც თავისი სიცოცხლე ომში გაასრულა. Tevi dumini kadi vizot patisovnas, kta pela adamiyas vint globus, mat casuvas am sopili. Nemita, palaski de vreme când mama vada de mica de poza de bisnis, și do bis pare de domi sătis, bolsi sătis, am orieri și cu adomi sătis, că tam domi sătis. Tu pare vă sunt scade, am orieri și am vat minus, am zicem că mă rog sătis. Ceni piroba al bazalașului de darces, dar ce am vilăzit, au vat șabat, Vidre omi ar da întâmplă de la, te invite ia să-ți șapă pe când ea vii ale. Nemi dar tău și ai invita asa dus că momentul nu șabatis, loțos și stau ces, țină loțos ne țau zăhim și de atun Dimitri, când a tău și ai invita să mă nimistă să-ți pasă de urmă, შემდეგ ხოჩენ სომერის მეფსა და დევს, რომელიც მომაწყობა უბრალოდ სპასუხისგებლობა იყის, რომ ვიდრე ჩემთან ერთად გაიზეიმებ მშვიდობას, რაც უფრო მნიშვნელოვანია შერიგებას ომე ორ ხალხ შორის. რეალობა ესა ის ძვირფასი გობრებო, რომ რამდენიც არ უნდა ვიბრძოლოთ ჩვენ ამ რეგიონში უნდა ვიცხოვროთ. არანაკლებად წარმოვიდგინე არ რაც მალე ვისწავლი მშვიდობიან ცხოვრებას, ერთმანეთის პატივისცემას, თვითკეთეს ყველასთვის. ეხლა კურთხევის იქოლ ყოველთვის მიგვიგებს ამი პრავასია ჩვენ. Palma Dagoțos, ca vizi în Atenii Sahe, Boga Vinos de Guadalupos. Boxes și Dobeda, sigur. Palma Palas Bogusas Shvidova, Risada Mopalis Mopasas Sikvarovi, Daini Sikundori, Ram Shvidovis Damri Megashi, Shvendtori. Amen.